არის ძირითადად სტატიები რუსულ ენაზე ადაბეჭდილი და 1-2 სტატია არის მეგრულ ენაზე იბეჭდება ყველა გამოცემაში აბსოლუტურად 2-3 სტატია მეგრულია დანარჩენი რუსულ ენაზე და აფხაზურადაც ბეჭდავენ ხოლმე და უბედურება იმაშია რომ თვითონ ის მეგრულიც რომელ მეგრულზედაც ესენი წერენ ну სამურზაყანოული მეგრული ძალიან ლამაზი მოსასმენია ძალიან სხვანაირია განსხვავებულია ლამაზია რაღაც თავისი ელფერის მატარებელია მაგრამ აი ეს მეგრული რა მეგრულზედაც ესენი წერენ ძალიან დარეა ეს არის მეგრული სტატია მეგრულ ენაზე ქართული შრიფტით და ბეჭდილი საუბარია აფხაზეთში ბომქტარ ომზე 20 წლის წინ ადანაშაულებენ საქართველოს და ქართველობას ბოლოს მეგრულად ასე წერია ოკოდესტო ვარ აფხაზებს ლიმა მურაგატოკო ვარი ოკოდესტო მარგალებს ლიმა მუთუნით ვარი ლიმა აფხაზეთის დიჭყეს თიმწკმაიან საქართველოში მოდუდემკი ანუ აქ საუბრობენ რომ ვიკითხოთ ბოლოს და ბოლოს სურდათ აფხაზებს ომი რასაგურველი არა სურდათ მეგრელებს ომი გასაგრველი არა ომის სურდათ იმდროინდელ ქართველ მესვეურებს და ქართველებს ომი ვისაც უნდოდა ის რატომ მათ მოკავშირედ ყავთ მათ